მსოფლიოს წამყვანი თეატრალური დასები თბილისში რიგით მეოთხე საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალს თბილისის შემოდგომაზე უმასპინძლებს. განსხვავებული ესთეტიკისა და ჟანრის პროგრამა ქართველი და უცხოელი მსახიობების შესრულებით დედაქალაქის სხვადასხვა თეატრალურ დარბაზში გაიმართება. დღესასწაული, რომელშიც 14 ქვეყნის დასი მიიღებს მონაწილეობას, სტარტს 14 სექტემბერს აიღებს. დავარდი აი ეს აქედან. რეჟისორი გიორგი თავაძე საპრემიერო სპექტაკლს თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალისთვის ამზადებს. ტომ სტოპარდის კომედიური ჟანრის პიესა მაგრიტის შემდეგ ერთ-ერთია იმ 6 წარმოდგენიდან, რომელთაც რუსთაველის თეატრი ფესტივალზე წარდგება. ასეთი როლი ნამდვილად არ მითამაშია, იმიტომ რომ რეჟისორმა ძალიან გამიმეტა ამ ქალის ხასიათი, აბიტუსი, საერთოდ არის რაღაცა ექსცენტრიული, გიჟი გადარეული. დიდი ხანია მინდოდა ამ პიესის დადგმა და გადავწყვიტე, რომ ამ სეზონზე გაგვეკეთებია ეს სპექტაკლი რუსთაველის თეატრში. ჩვენ ვაპირებთ, რომ სეზონის გავხსნათ სწორედ ამ ნამუშევრით. ლევანდელი თეატრალური შემოდგომა სტარტს მუსიკისა და დრამის თეატრში აიღებს და 30 ოქტომბრამდე გაგრძელდება. ეს არის საერთაშორისო ქართული სპექტაკლების პროგრამა და პროგრამა ნიუ. ფესტივალის პირველი 4 დღე, როგორც წესი, ტრადიციულად ეთმობა ქართული სპექტაკლების პროგრამას. ქართული შოუ-кейსი ჩემთვის ყველაზე საინტერესო და ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილია ამ თეატრალურ საერთაშორისო თეატრალური ფესტივალის პერიოდში, რადგან ჩვენ ერთგვარად შეგვიძლია რაღაცნაირი შეფასება გავაკეთოს. 30 წარმატებული ქართული სპექტაკლის შემდეგ თბილისის მსოფლიოს წამყვანი თეატრების დასები ეწევიან, რომელთაგან ფესტივალის დირექტორი ფავორიტებსაც ასახელებს. გმერთების დასემა სპექტაკლი პოლონეთიდან ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო სპექტაკლია ბელორუსიიდან. პოლონეთის თეატრი ოპოლე მაია კლეჩევსკას სპექტაკლის ჩამოდის, რომელიც რეჟისორმა ლუკინო ვისკონტის სცენარის მიხედვით დადგა. ოლეგ ტაბაკოვის თეატრის სტუდია წარმოდგენას რუსული თეატრისა და კინოს ვარსკვლავის სერგეი ბეზრუკოვის მონაწილეობით გამართავს. კუნფუსა და ბალეტის ელემენტების ნაზავით წარდგება ქართული თეატრალური აუდიტორიის წინაშე ჩინეთის დასი. თანამედროვე და კლასიკური დრამა, ვიზუალური თეატრი და ვერბატიმი, კლასიკური და ინოვაციური თეატრალური ფორმები, შოუ აგებული უნიკალურ ტრადიციაზე. ყოველივე ეს 19 სექტემბრიდან 30 ოქტომბრამდე სპეციალურად თბილისში მყოფი თეატრალური აუდიტორიისთვის.